თითქმის ყველა ზოგ ტელეფონში ესეთი ფუნქციის მხარდაჭერა, როგორიც არის NFC, თუმცა სამწუხაროდ ძალიან ბევრმა არ იცის, რამდენად კომფორტულია, რამდენად მრავალფუნქციური და რამდენად ამარტივებს ყოველდღიურობას. დღევანდელი ვიდეო ეხება სწორედ NFC-ს და დარწმუნებული ვარ, ამ ვიდეოს ყურების შემდეგ შენ დაიწყებ მისით აქტიურად სარგებლობას და ახალი ტელეფონის შეძენისას ერთ-ერთი მთავარი კრიტერიუმი იქნება, აქვს თუ არა ამ ტელეფონს ზემოხსენებული ტექნოლოგიის მხარდაჭერა. NFC არის აბრევიატურა, რომელიც იშიფრება როგორც Near Field Communication, რაც ქართულად ნიშნავს ახლო უკონტაქტო კომუნიკაციას. თუ ვიკიპედიას დაუჯერებთ, ეს ტექნოლოგია მუშაობს 10 სანტიმეტრის დისტანციაში, მაგრამ პრაქტიკული გამოცდილებიდან გეტყვით, რომ 5 სანტიმეტრზე მეტის იმედი ნამდვილად არ უნდა ქონდეთ. პირველად ეს ტექნოლოგია შეიქმნა 2006 წელს და გამოყენებული იქნა ძალიან ძველ და ბებერ ნოკიაში, ეს არის მოდელი 6131. მისი მუშაობის პრინციპი მარტივად რომ ვთქვათ შემდეგია. ანუ NFC ჩიპი აგენერირებს თავის გარშემო ელექტრომაგნიტულ ველს და როცა ეს ელექტრომაგნიტური ველი იკვეთება ანალოგიურ ელექტრომაგნიტულ ველთან, ესენი ამყარებენ ერთმანეთთან კომუნიკაციას და ამ ელექტრომაგნიტული ველის დახმარებით შეუძლიათ რაღაც ინფორმაციის მიმოცვლა. გადავიდეთ მთავარზე, რა პრაქტიკული გამოყენება აქვს NFC-ს. პირველი და ვფიქრობ ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ NFC გვაძლევს შესაძლებლობას გადავიხადოთ უკონტაქტოდ ბარათების გარეშე. მაგალითისთვის შეგვიძლია ტელეფონზე ჩავწეროთ ნებისმიერზე Google Pay, ეს არის Google-ის ოფიციალური აპლიკაცია, რომელიც ინახავს და იმახსოვრებს ჩვენი ბარათის მონაცემებს და შეგვიძლია მაღაზიაში, ტრანსპორტში გადავიხადოთ უშუალოდ ჩვენი smartphone-ის დახმარებით და ეს თანხა რა თქმა უნდა მოაკლდება ჩვენს ბარათს, რომელიც სახში გვაქვს დატოვებული. ყველა თავმოყარე ბრენდსა აქვს ესეთი გადახდის საკუთარი აპლიკაცია და ეს შესაბამისი მოდელის ტელეფონებს ეს პროგრამები მოყვება, რომლებიც არიან ძალიან კარგები, ძალიან გამართულად მუშაობენ და შესაძლებლობა აქვთ ნებისმიერი ბანკის და ნებისმიერი ტიპის ბარათები დაიმატონ. თუმცა ჩვენი ბანკები სამწუხაროდ არ მუშაობენ არც ერთ მათგანთან, იმიტომ რომ ეს მოითხოვს რაღაც საკომისიოებს, რომელთა დაკარგვა სამათ არ უნდა და გვთავაზობენ თავიანთ ნაგავ აპლიკაციებს. საქართველოს ბანკი გვთავაზობს SCAPS, TBC ბანკი გვთავაზობს TBC Pay-ს. ბუნებრივია, საქართველოს ბანკის აპლიკაციაში შესაძლებელია დავამატოთ მხოლოდ საქართველოს ბანკის ბარათები, TBC ბანკის აპლიკაციაში მხოლოდ TBC ბანკის ბარათები. რაც ყველაზე ცუდია, ეს არის ის, რომ ამ პროგრამების დაყენება არ შეიძლება smart საათებზე. საუბარი მაქვს უშუალოდ ჩვენი ბანკის მიერ წარმოებულ პროგრამებზე, თორემ Apple-ის გადახდის პროგრამის და Google-ის გადახდის პროგრამის დაყენება შეიძლება შესაბამის საათებზე. ასევე ძალიან უცნაურია ის, თუ რატომ არ შეიძლება SCAPS აპლიკაციაში, რომელიც არის საქართველოს ბანკის პროგრამა, დაემატოს American Express-ის ბარათი, რომელიც ასევე არის საქართველოს ბანკის ბარათი. ასევე არანაკლებ მნიშვნელოვანია ისიც, თუ რამდენად კომფორტულად შეიძლება NFC-ს დახმარებით ორი მოწყობილობა დაუკავშიროთ ერთმანეთს და გაუზიაროთ რაღაცეები. მაგალითისთვის, შენ გაქვს ტელეფონში რაღაც ფოტო, ვიდეო ან მუსიკა, რომელიც გინდა შენს მეგობარს გაუზიარო. ამის გასაკეთებლად საკმარისია ორი ტელეფონი მიიტანო ერთმანეთთან, რის შემდეგაც ეკრანზე ავტომატურად გამოგიჩნდება შეტყობინება იმის შესახებ, რომ NFC მოწყობილობა არის ნაპოვნი და ეკრანზე ერთი თითის მიწკაპება საკმარისია იმისთვის, რომ ეს ფაილი გადაიწეროს მეორე ტელეფონში. თუმცა უნდა ვიცოდეთ ისიც, რომ ამ შემთხვევაში უშუალოდ გადაწერა არ ხდება NFC-ს გამოყენებით. NFC გამოდის როგორც ამ მოწყობილობების დამკავშირებელი. ანუ გადაწერა მიმდინარეობს Bluetooth-ით ან Wi-Fi-ით. უბრალოდ არ გვიწევს მაგალითად Bluetooth-ის ჩართვა, შესვლა, მოწყობილობების ძებნა და იმის გამოჩხრეკვა, თუ ჩამოთვლილი Bluetooth მოწყობილობებიდან რომელი არის უშუალოდ ის მოწყობილობა, რომელშიც გვინდა რომ გადავწეროთ. ასევე მაგალითისთვის, თუ გვაქვს რაღაც ვიდეო გახსნილი და ვუყურებთ, მოგწონს და მეგობარი გვეუბნება, რომ ნუ ჩამიგდე მეც. იმისთვის, რომ ეს ვიდეო ჩავუგდო, უნდა დააჭირო shares, უნდა მოაკოპირო ლინკი და გაუგზავნო ხო სადღაც ამ Facebook-ზე ან message-ის სახით. თუმცა თუ გვაქვს NFC ჩართული, ამ ტელეფონებს ერთმანეთს შევახებთ და ეკრანზე ერთი კლიკის შემდეგ მეგობარს ეგრევე იმ წამში ავტომატურად გაიხსნება ეს ვიდეო. იგივე ხდება თამაშებზეც, ანუ თუ გაქვს რაღაც თამაში გახსნილი და როგორც წინ არ თქვი, ისეთივე ხერხით გადაუგზავნე ამ თამაშს, ამ შემთხვევაში თამაში არ გადაიწერება, მაგრამ ამ თამაშის გადმოსაწერი ველი გაიხსნება Play Store-ში. ასევე NFC-ს დახმარებით შეიძლება დაუკავშიროთ ტელეფონი მაგალითად ყურსას მეც ან რაიმე სხვა მოწყობილობას და როგორც უკვე ვახსენე, ისევ არ გვიწევს Bluetooth მოწყობილობებში ჩხრეკვა და იმის გამოძიება, თუ რომელ მოწყობილობას მინდა დაუკავშირდე.
არ არის აუცილებელი NFC იყოს მაინც და მაინც ტელეფონში NFC ხდება ყველგან და აბსოლუტურად ყველაფერში. მაგალითისთვის ჩინეთში იყიდება რამდენიმე ცენტად ბეჭდები, რომლებშიც არის ჩატანილი NFC ჩიპი. ამ ბეჭდებში შეიძლება ჩავწეროთ რაღაც ინფორმაცია. მაგალითისთვის ლინკი ჩვენი Facebook-ის პროფილზე, საკონტაქტო ინფორმაცია რაიმე სხვა და როცა ადამიანს გვინდა გავუზიაროთ ჩვენი საკონტაქტო ინფორმაცია, ჩვენი Page-ის ლინკი, საკმარისია ბეჭედი შევახოთ მის ტელეფონს და ავტომატურად გაიხსნება. და არ მოუწევს Facebook-ზე შესვლა და არ მოგვიწევს იმის ახსნა, რომ წვანი კურტკიანის სურათი რომ მიდევს, ისავ არ მე. იყიდება ასევე NFC ჩიპები, რომლებიც არის პროგრამირებადი და შეგვიძლია გამოვიყენოთ ნებისმიერი დანიშნულებით. მაგალითისთვის, ჩავდეთ რაღაც ბრელოგში, დავკიდეთ ეს მანქანაზე, სამსახურიდან გამოსვლის შემდეგ შევახეთ მას ტელეფონი და მოხდება ტელეფონზე ის ოპერაციები, რომლებიც წინასწარ დავაპროგრამეთ. მაგალითისთვის, გამოირთო ოხმო რეჟიმი, ჩაირთო მობილური ინტერნეტი და GPS-ი და გაიხსნა ნავიგაციის პროგრამა. ანუ ამაში არანაირად შეზღუდული არ ვართ და მხოლოდ ჩვენს ფანტაზიაზეა დამოკიდებული. NFC ხდება ლიფტებში, ლოქერებში, ჩვეულებრივი კარის საკეტებში და ამ შემთხვევაში არ გვიწევს თან ვატაროთ რაღაც ფიზიკური გასაღებების ხუხულა ან გახვრეტილი ხურდა იმისთვის, რომ გამოვიყენოთ. საკმარისია გქონდეს მხოლოდ NFC ჩიპი, რომელშიც ჩამონტაჟებულია ეს ციფრული გასაღები და ბუნებრივია ესეც ამარტივებს ცხოვრებას და არის ძალიან კომფორტული. დღეისათვის სულ ეს იყო, იმედი მაქვს მოგეწონა ვიდეო, აუცილებლად გამოიწერე არხი იმისთვის, რომ არ გამოტოვო სიახლეები, ჩვენ კი ერთმანეთს ახალი თემებით მომავალ ვიდეოებში შევხვდებით.